Batumis საერთაშორისო საკონტეინერო ტერმინალი შეფერხებით მუშაობს. Ადგილზე დასაქმებული 60-მდე თანამშრომელი სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და შრომის უსაფრთხოების პრობლემების მოგვარებას ითხოვს. Ამბობენ, რომ მშობლების გამოყენების წესები, ზეგანაკვეთური სამუშაო აღრიცხვა დანაზღაურების საკითხი დარეგულირებული არაა. Ირწმუნებიან, რომ მიმდინარეობს მათი დისკრიმინაცია. Ამ დრომდე გაფიცულია დასაქმებულთა ნაწილი. ШПС ბათუმის საკონტეინერო ტერმინალის ხელმძღვანელობა თანამშრომლების ბრალდებებზე კომენტარს არაკეთებს. Ჩვენ ვითხოვთ ბატონებო, შვებულებების წესიერი დათვლა, როგორც კანონმდებლობით გათვალისწინებულია, ბიულეტენის ანაზღაურებას კანონმდებლობით გათვალისწინებული, როდესაც რაცა დისკრიმინაცია ხდება, თანამშრომელი მიიღეს და უშვებენ შვიდი, რადგანაც ხელი მოაწერა რომ ამ თემებზე რომ გვესაუბრა და ამის პრობლემები რო ქონდა. Ну, რა ვიცი, ძალიან ბევრი ისეთი უსაფრთხოების ნორმები ირღვევა, ზედიზედ 3-4 სმენა ღამისმენად მიამწეებს მუშებს, ამუშავებენ, რომ ფინანსურად ალბათ კომპანია მოიგოს და მაქსიმალურად ეცდებიან, რომ ცდილობენ, რომ თითოეული თანამშრომელი თავისი ჯანმრთელობის ფასად ბოლომდე გამოწოვოს. ვითხოვთ ხალხის და ადამიანური სამუშაო პირობები და შრომითი ანაზღაურების გაუმჯობესება. ესა ელემენტარული მოთხოვნები. Იქ პატარ-პატარა პუნქტები, რაღაცები არის კიდე, რაც გაუმჯობესებს ამას, მაგრამ ამას უნდა ელემენტარული საუბარი მენეჯმენტთან, რასაც მენეჯმენტი არ ასრულებს. საერთოდ არ გველაპარაკებ, არც გვენახება თვალებზე და არ შეასრულად მარში რა. თუ არ შეასრულა, აგერ ჩვენ და აგერ თქვენ ვიდგებით ახლა, რა ვქნა ახალ წელს, აძვისხეს აქ დავდგავთ და აქ გავატარებთ ახალ წელს.